ბუნდესტაგის არჩევნებამდე ორი კვირით ადრე არ ცხრება დავა იმასთან დაკავშირებით, თუ ვინ გახდება ანგელა მერკელის შემცვლელი. კვირას გამართულ სატელევიზიო დებატებში ოპონენტის არმინ ლაშეტის თავდასხმების მიუხედავად უპირატესობა სოციალ-დემოკრატმა ოლაფ შოლცმა მოიპოვა. კონსერვატორებმა კიდევ ერთხელ მიმართეს სტრატეგიას და გაავრცელეს აზრი, რომ არსებობს ერთგვარი საფრთხე, რომ შოლცის პარტია შექმნის ალიანს მწვანეებთან და მემარცხენეებთან. ყველასათვის ნათელი უნდა იყოს, რომ თუ არსებობს შესაძლებლობა, მეორე ადგილზე გასული პარტიაც კი აუცილებლად შექმნის ალიანს მემარცხენეებთან. დებატების კიდევ ერთი მნიშვნელოვანი თემა კლიმატის ცვლილება იყო. შოლცი და ლაშეტი ურთიერთ ბრალდებით გამოვიდნენ, ისინი ერთმანეთს ადანაშაულებდნენ, რომ ხელისუფლებაში ყოფნის დროს ხელს არ უწყობდნენ კლიმატის საკითხებს, მწვანე ენერგიაში ინვესტიციების არარსებობისა თუ ზედმეტი ბიუროკრატიული ხარჯების გამო. სინამდვილეში ქრისტიან დემოკრატიულ კავშირში განაცხადეს, რომ არ გჭირდება უფრო მეტი ელექტროენერგია. ამ გზას თუ გავყვებით, ეს სამუშაო ადგილების დაკარგვას გამოიწვევს. მე მსურს, რომ გაიზარდოს ალტერნატიული ენერგიის წყაროების რაოდენობა. ამის შესახებ ჰქონდა მკაფიო შეთავაზებებიც, რომელთაც თქვენმა მთავრობამ მხარი არ დაუჭირა. მწვანეთა პარტიის კანდიდატმა ანალენა ბერბოკმა კი ორივე მხარე დაადანაშაულა, რომ ერთმანეთისთვის კი არ უნდა წაეყენებინათ ბრალი, არამედ რეალური გამოსავალი მოეცემნათ. მან ასევე განაცხადა, რომ გერმანიამ 2030 წლისთვის სრულად უნდა ამოიღოს ხმარებიდან ქვანახშირი. ჩემი შეთავაზებაა, რომ ჩაიდოს 50 მილიარდი ევროს ინვესტიცია მწვანე ენერგიისთვის საჭირო ინფრასტრუქტურაში. ეს დროულად თუ არ გახორციელდა, მომავალში უფრო ზვირი დაჭდება, რაც კიდევ უფრო გაართულებს საქმეს. იმ დროს, როდესაც მერკელის ქრისტიან დემოკრატიული კავშირის რეიტინგი ეცემა, კონკურენტების კი იზრდება, ლაშეც მცირედ რჩება ვითარების სათავისო ჩემოსაბრუნებლად.